შიკო, სულიკო, ერთ მინუტს გამოიხედეთ რა. ძალიან საჭირო საქმე მაქვს. მომიტევეთ, ვერ მოვა. რა მიზეზია? საქმე მაქვს. არც მე გახლავართ უსაქმო. მეც საქმისათვის გეძახდით. მე საქმე კი არ მაქვს, მაგრამ ვერ გამიბედნია თქვენთან გამოსვლა. რა მიზეზია? განა დაგავიწყდათ, რომ დედაჩემმა ამიკრძალა თქვენი ნახვა. ერიჰა, მაგის თალებს თუ ახტე? ეხლა ერთი მართლა თავს მოვიგიჟიანებ და გაკოცებ. კარგია გეყოფა, არავინ დაგვინახოს. მართლა. ეხლა კი ბრძანე რისვისაც მიახელე. მე მინდოდა მეხარებინა რამე. მე ხომ ჯილდო მივიღე. მართლა? ჯამაგირი კი არ მომმატებია? ჩილიც და ჯამაგირიც ორივე ერთად. ო, სიხარულა! ეხლა ეს ზღა დავრჩომია, თქვენც აღგამაღლოთ, ჩემს მეუღლედ გაგხადოთ. ეგ სრულებით თქვენზედ არის დამოკიდებული. თქვენ გინდოდათ გეტყვათ ჩემს ვალებზედ, არა? თქვენ ამაზედ ნუ სწუხართ. მართლა? სწორედ. ვითომ როგორ ფიქრობ მაგ საქმის მოხერხებას? ძალიანაც უბრალოდ უნდა აიღოს კაცმა და გადაიხადოს. მაშინ საქმე გაწმენდილი იქნება. ნეტავ შენა. აღარც კი ირცხვენ. საშინლად დაუდევარი ბრძანებულ ხართ. სრულებით არ გვყარები ვარ. აი მე საშინლად ბძულ ხართ. მაშ თუ ასეა, მიბრძანდით, მიბრძანდით. მაგას არ ახუმრობთ? არასოდეს. კარგი. ძალიან კარგი. მივდივარ. მშვიდობით. მაშიკო. სად მიბრძანდებით? სამსახურში. სამსახურში. აგერ? მეთათე საათია, მე კიდე აქა ვდგავარ. მე შინიან არ დავგვიანდე. მაშინ თქვენ შერიგებას აღარ აპირობთ, ხო? მაშ აღარ მიწყებით? აღარ. თუმცა კი ძალიან მადლობა. ჩემგან მიტილა რომ შესახლოს რომ შესძლო მე ცოტა როგორც თაფლის მე ბევრი დავაშავე თქვენთან. მეც დავაშავე. მაგრამ სიტყვას გაძლევ. პატიოსან სიტყვას გაძლევ. მეც გაძლევ. რომ მიშრომლო დღე და ღამე. მე სადოვალებიდან გამოსვლა, ოღონდ კი მაპატიე. გაპატიებ. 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 ვაი. ვაი. ცხოვრების მეფე. ცხოვრების მეფე. ვაი. ვაი. ქარი კი არა. ვაი. ანგელოზი ხარ. ვაი. მაშ მაშო? ნიხალ დამაწყი, მეც გინდა რა. მართლა, ეხლა კი დრო არის თქვენი სამსახურში წაბრძანების. მიბრძანდით. ერთიც არა საგზაოდ. კარგია, გეღობ ბატონ ჩემი, არ გეტკინეს. გეღობ. ოი. სერგო. სერგო. ვა. სერგო. სერგო. სეროშ! აჯა! ხომ კარგად ახარ. დამშვიდი. აი მე წავალ ეხლა. დაწყნარდი. აი წავედი. კარგად იყავ. 1000 მანათი რომ მოეცათ საჩუქრად, ეგრე არ მეამებოდა. ოხ, სიყვარულო, ცხოვრების მეფე. მაშიკო, სულიკო.. ლამაზი დედაკაცისია. დღეს რომ შენთან გეგლუწობს ხვალე უკვე სხვისია, მერე განაუფულოს გაკოცებენ ისია. ამ ხალხს ფული შენახვა ვისგან გადაუღია, ფული ფულს მოიგებსო ტყუილების ბუღია, წიწილები დაჩეკოს ფული განაკრუხია. რასაც ისჯამ შენი არის, რაც არა და სხვისია, ოქრო სადღაც შენახული აბარ ის მაქნისია. ჰეი, ნაღდი იყოს ხახვი იყოს, ნისია კი სხვისია. დუქანია ფულების შესანახი ალაგი, თუ ჯიბეში შემოგრჩა ცოტა რამე მარაგი, იქეიფე შენია მთელი თბილის ქალაქი. იქეიფე შენია მთელი თბილის ქალაქი. ბიჭო! აგერა რა წი წადი. მერე შენ რა გენაღულება? რა გენაღულება მე წინიდან ვიქნებითო უკანიდან. რა? მაგას რატო ამბობ დაღაჯა? ხო. მოახლის, იმიტომ ეძახია მოსამსახურეს, რომ ბატონის უკან იაროს. ეს მტრის ენა, გესმის მტრის ენა. არ დაუჯერო, რამდენჯერ მithქვა რომ არ დაუჯერო მეთქი. ეხლა წადი შენა, რასაც გეუბნები. ბატონი ისევ ბატონი იქნება ის წინიდან იქნება თუ უკანიდანა. წადი ეხლა ბევრი ცერემონიების თავი არ მაქვს მე. გინახავს ამისთან ამბავი კაცო? ვა ვა ვა. ამან გამაყარებას აი აი ვინ არის აი გაგისკდა მიწა ვა ვინა ხარ კაცო? ბალბოზე გამარჯობა მეთქი გერა. ღმერთმა ჭკუა მოგცეს. როგორ ბრძანდებით? გახლავართ ბალბოზე. თქვენ როგორ გიკითხოთ? თქვენ? როგორ ვიქნები? როგორ ვიქნები? ა? კიბებზე ძლის ავდივარ. გულის ქშენა მკლავს რა. კიბებზე ისე ვერ ავსულარ კაცო, რომ 240 არ დავახველო. ბარბოსე, ნაღლისად არ იყოთ, იქნება 220 ახველებთ ხოლმე. შენ სულ მასხრობის გუნებაზე ხარ რა. მასხრობის გუნებაზე და ეხ. კი, მაგრამ დავუცვილო. თქვენ თვითონ რას მომიწუხიოთ ბაზარში სიარულით თავს, ა? აი გაგიჯოჭხანე მამაცი აქა მე გაგიწმინდამ შენ დიახ. აჰა. ესე რა თქვი რა თქვი? აი თქვენ თვითონ ბაზარში სიარულით რატომ მიწუხებთ თავს? მაშ რა ვქნა ბიჭო, რა ვქნა? მსახურს თუ ენდე ეხლანდელ დროში აღარ შეგრჩება არც ერთი გროში. რა თქმა მაშ აბაში ერთ შაურს მაინც მოგპარამს, მაინც მოგპარამს. რასო? ერთ შაურს? მაშ ერთ არა კაცო ერთ შაურს არა რას კაც რას არ წამამაც წამაცდინებ ხოლმე რა კაცო. ეხლა მე ისე ვთქვი რა ერთ შაურს. მაშ ბაზრიდან რო ამოვდივარ გესმის და წინა ხორაგი დატვისული მსახური მიდის გესმის მეშინია რომა თუ ფულს ვერ გამოგრჩა ან ერთ სტაფილოს აგაცლის ან ერთ ბოლოქსა. ეგ რო დაითვალო წელიწადში 365 ისა სტაფილო გამოვა ან ბოლოკი გესმის მაშ? თუ ნაკიანი წელიწადია ბარმოსე მაშინ 366 იქნება. ბიჭო შენ სულ ეგრე მასხარად უნდა მოკვდე კაცო აა? აი რა გითხრა მე შენ. რო ბრძანდით ბარმოსე გერა. მთელი შენი სიცოცხლე სულ მასხარო სულ მასხარო მაშ ეხ წავედი. ბარბოსე! ვაიმე რა ვაი რა სახლი რა სახლი სახლი დაიჭი ვისი სახლი ჩემი სახლი ბარბოსე. ჩემი სახლი. არა დაიჭი ვაიმე მიშვენე ჩემი სახლი ჩემი სანდუქი. ბიჭო ბიჭო. უშენ უშენ ნუ შენ. სანდუქი ნახავს მე აქ ქშენა მამდის შენ კიდევ მასხრობით ამკლამ გინახავს რა ვქნა? ამის რა ამბავი? გეხუმრე ბარბოსე. შეიძლება ამისთან ბოვდანი რეაბრუა რამე ხარ რა. ძალიან შენ ნუ ბუსტაცო შენ. ვა. დაბრძანდი იმდანტელი ხუმრობის არ იყოს. გული გაიგრილე, გული გაიგრილე. აი იმდანდელი მასხრობის არ იყო ბიჭო. სულ ყველას დაგვეძინა, იცი? ტკბილად რა. შენ კიდე მორთე ღრიალი, არიქა ცეცხლი, ვიწებით, მეც ბნედიანი წამოვხტი, გიჟივი აქეთ იქ დარბივარ, ქალებს იქით გულები მისდით, მეც რამისარი აქეთ მოვკვდე. ჩამ გამოვ გარეთ ხედავ იცინი. არა ძალიან ლუპუსტაცი ვინმე ხარ რა, ძალიან ლუპუსტაცი. მაშინ რა ვქნა პარუმოზე მგედაძვარე. სახლში გვიან მოვედი, ხედავ სულ ყველასა გძინა. აი. ერთი მოდი გამოვცდი მეთქი ჩვენების სიმარჯვეს და პარუმოსებას გულადობაზე. აი, დავიყვირე თუ არა რომ დავიწვით. აბა ერთი ისეთი ახალ-მახალი ატყდა შენი მოსვენებული. აბა ერთი ეჩივლა ვისმე შენთვისა და მერე ნახამდი თამაშასა. მეც ბიჭო დედი შენის დედაჩემ არა, აი რა დედი შენის ხათრი დავიჭირე თორე მე გიჩვენებდი შეისა შენა. პარუმოსე. აი ეგ ხო წასვილი საქმეა რა. მოდი წასულ საქმეს თავი დავანებოთ. აი შენ მითხარი. ხო. აი სულ ამბობ რომ ავათა ხარ და ბაზარში კი ყოველ დღე დადიხარ. მაშინ რა ვქნა? რა გიჭირს შენი შვილი რომ გაგზავნო ხოლმე? რაო? რა? ჩემი შვილი? დიახ. სერგო ოსიპიჩი? დიახ, სერგო. რას ლაპარაკობ ბიჭო? ვაიმე, ვაიმე. ივანა ბიჭო, სამსახურის მეტი ქვეყანაზე არაფერი არ იცის რა. მაშ ერთ ორ თუმანს გადმოგიგდებს და სახლის არც რაღველი იცის, არც კარისა, არც ღვინისა, არც პურისა. მაშ რას ლაპარაკობ ბიჭო? ეხლანდელი ახალგაზრდობა, აი ისა ფრანტაობის და ბანქოს თამაშის მეტი არაფერი იცი. სიმართლე რომ გითხრათ, მეც ძალიან მიყვარს ქაღალდი. დიახ, დიახ. ახალგაზრდა კაცს მერე კიდევ კარგი ჩაცმა ჩვენის, ფული უნდა. ვითომ არ იცი, წუთი სოფელი რა მოკლეა, უნდა კაცმა ისარგებლოს დროითა და დროებით. უნდა სიამოვნის ბადეში გაეხვიოს და სიტკბუება დაიჭიროს. სერგომა წეგრი არ აქნა, კარგ ბადეში გაეხვია და 200 თუმანი ვალი დაიჭირა. მაშ ეხლა დადის და მუზებსა ყლაპა. არ ეგ ხომ წასული საქმეა. არა, ეხლა ხო დაჭკვიანდა. მერე? დიახ, ვალებს აღარ იღებს, ფულებს აღარ აბნევს. ბიჭო, რა უნდა დააბნიოს შენ თუნდაც რომ აღარაფერი აღარ გააჩნია რა. ა და ვალი ვისგან დაიდოს, რო აღარავინ აღარ ენდობა, ა? პარუმოსე. ეგ კარგათაც თქვი, მაგრამ ხო. შენის თანა მამა კაცსა ჰყავდეს და ის ვალისათვის შეწუხდეს? არა, იცი რას გეტყვი მე შენ, ა? აი ვისაცა მურაბა უჭამია, არაყიც იმან დალიოს, გესმის შენა? არა, არა, რას ლაპარაკობ შენ? მე ჩემ შვილსა მაგისანა აბიდას მივცემ? რას ამბობ, რასა თამომწონე ვაჟკაცია? როგორ მე გადაუხადო? არა, არა, ძალიან ეწყინება. რას ლაპარაკობ შენ? არა, პარუ, აი ხო დაიდარაბის თავი არა. პარუმოსე, შენ იცი. ხო, რა იყო? ოღონდ შენ ვალი გადაუხადო. თავდები მე ვიქნები რომ არაფერი არ ეწყინა. რა ჭკვიანია? მერე თავდები შენ კი გენდობი შენ ყურუმსა ხო შენა? არა, ეგეც რა კარგად თქვი რა პარუმოსე. მაშ, მაშ. არა უშავს, არა, ერთი 4 წელწადი გესმის? იმის ჯიბეში რომ ისა პოლკა მაზურკას თაგვები იტანცაებენ, მერე მოვა გაიგებს ფულის ყადრსა. ვაი, ვაი, ვაი. რა გგონიათ თქვენ ეს ფული, ა? როგორ? რა არის გროშით ვიყიდი, გროშით? როგორ კაცო? ოქრო. რა არის ეს ოქრო რა? მტვერია, მტვერი, სხვა რა არის? რას აბრძანებ? დიახ. კანეჩნა. უყურე, მტვერია, ვე. ეხლა შენა იმიტომ მაქვს ძულს, გესმის, რომ ი დედა შენს რო ქონება აქვს, იმის ნახევარი თქვენ დაგრჩებათ იმის სიკვდილის შემდეგ. მაიცა, პარუმოსე, მაიცა, სრულებითაც არა. აბა შენ ყური დამიგდე. ხო. შენ შვილს უყვარს ჩემი და. მერე? უყვარს არა? გიждდება იმისთვის. დიახ. ჩემი დაც უარს არ არის რომ მაგას გასხვეს ცოლად. და ამ დროს შუა აღდგება რაღაც საშინელი დამაბრკოლებელი მიზეზი, ვიღაც სასიზღარი მოვალე. ვა. მოვალე. ეი მშობელო, რიღასთვის მოაკლებ ბედნიერებას შენს ნაშობ შვილსა, 2000 თუმნისთვის. ეი, ორი სიტყვის თქვის, მეტი ხო არაფერი არ გინდა. ორი კი არა, ერთი სიტყვის. ერთი მამა გიცხონდებ, ერთი თქვი, არ შეიძლება გავიგოთ, ეგ სიტყვა რა რომ მაგისთანა ძალა აქვს, ა? რა არის? რა სიტყვა? არ ვიცი არა. არა. გადავიხდი. როგორ რა? გადავიხდი. ვა, რა დრო დავყრუდი კაცო, ით კარგად თქვი. გადავიხდი! ელა, კაცო, რა მოდ რა გაღრიალებს? გადავიხდი. რა ჭკვიანია, გადავიხდი. მერე, საიდან გადავიხდი? რას ამბობ შენ, რასა? კარგი, რა, არა, ისე ვისა ჯობია,. დედას შენ წავყიდე ურჩიო, გესმის შენა? ურჩიო რომ ის თავისი ქალიშვილის ისა ბზითიდანა ჩემი ვაჟის ვალი გადაიხადოს და საქმეც მორჩეს და ქალიც გააბედნიეროს. ბარემ მოსე. მე დედაჩემს უთხარი ეგ სიტყვა. არა, მე უთხარი, მაგრამ ხო იცი რომ სუსტი აგებულების ადამიანია. რაღაცნაირი ხასიათის პატრონია. რა უქნა გენაცვალე, არც მე ვარ ყარამან ყათილი და ხასიათიც ძალიან ბალხისა მაქვს, გესმის თუ არა? ვაი, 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 უყურეთ რა პაწაწუნაა. ნეკზე არ მიკბინო რა. აი, ანუ გიკმენ, რას? მე ვატყობ შენ და დედაჩემს. დავიდან არის თავი არა. ფეტვის მარცვალი არ გაქცივათ ხელიდან. დიახ, დიახ. მეც რასა ვლაპარაკობ, სიპიქვიდან ზეთს გამოადებ. დედა შენი თუ ზეთს აკეთებს, პაპა შენ გიხაროდეს, გესმის? მაგრამ სადა მაქვს ეხლა შენი ლახლახის და მედე, მედე. დავი. ვაი. ხრჩობა! ვინც ეხლა ხრჩობა არა თქვა, იმას მოუვიდეს კვირაში სამჯერ ეგ ხრჩობა. თფუ! მობრძანდა სიძე. გამარჯობათ ბატონო ელისაბედ. გაგიმარჯოს შვილო, გაგიმარჯოს. როგორ აბრძანდებით ბატონო ელისაბედ? კარგად გენაცვალე, კარგად. დღესა როგორღაც ადრე წამობრძანებულ ხართ სამსახურიდანა. ჩინი რომ მიგიღიათ, იმიტომ თუ. ახლა ხო შრომაც ნაკლები გექნება გენაცვალე. რა ბრძანებაა ბატონო ელისაბედ? კაცს როგორც ჯილდო მასთანავე შრომაც ემატება. მე იმიტომ წამოვედი ადრე სამსახურიდან, მინდა შინ ვიმუშაო. მოგეხსენებათ, სახლში უფრო იბეჯითებს. ჯამაგირი მოგიმატეს. 300 მანეთი ბატონო ელისაბედ. მადლობა ღმერთსა. აი ეხლა თქვენ საქმეებსაც გამოაკეთე. რაც კი შეიძლება ჩემგნით ბატონო ელისაბედ. ხომ არ მეადურით ბატონო ელისაბედ? არა გენაცვალე. არა შვილო. ან არა დედაშვილო, შენ მე ხო იცი სულითა და გულით მიყვარხარ, ძალიან კარგი ყმაწვილი კაცი ხარ, მაგრამ ის სხეული ვალები რო გაქვს შვილო. მოდი მოიშორე ბარემ და ქორწილიც გავჩარხოთ. ჩემი მაშიკო ენაცვალოს დედა ხო იცი შენი მაყურებელია. ბატონო ელისაბედ, რა ეშმაკი მომაშორებს ამ ვალებს? ჩემი ჯამაგირით 3 წელიწადშიც ვერ გადავიხდი და მანამდე რა ვქნა, სად წავიდე? უიმე, ხუმრობა ხო არ არის შვილო 3 წელიწადი. ეგ რა მითხარი, მოგიკვდეთ ჩემი თავი. სამ წელიწადში ორივენი დასჭკნებით მწუხარებითა ჩემი შვილების სიცოცხლემა. სერგო? მამის შენისთვის რო გეთქო შვილო. მამის შენისთვისა შვილო, იმისთვის სულ ადვილია მაგ ვალების გადახდა გენაცვალე. 200 თუმანი, ე მამა შენისთვის რა არის, ა? მერე კიდენ რარიგათ უყვარხარ? უთხარი გენაცვალე, უთხარი. მართალია ბატონო ელისაბედ. უთხარი შვილო, უთხარი. ჰა. მაგრამ რა მაგრამა ბიჭო? ფული უფრო უყვარს. დახე რა ბოროტება. დახე რა ესმის ჩემ ყურებსა, რა ესმის ჩემ ყურებს. ფულის სურვილია რა. ფულის სურვილი, მაგაში უნდა გაყიდოს შვილის სიყვარული, მაგაში უნდა გაცვალოს შვილის სიყვარული. აი, ეგ ძუნწობა რა, შვილო, ძუნწობა, დიდი საძაგლობა, დიდი საძაგლობა, ხო. მეცა მოხუცებულობის დროს მოვისვენებდი, კაცო, რა კი მაშიკოს დავაბინავებდი, რა ვქნა კი, რა ვქნა. რა ბატონო ელისაბედ, ერთი წუთით მომისმინეთ რა თქვენი ჭირები. რა იყო გენაცვალე, რა? ბატონო ელისაბედ. მაშიკოს ხომ მე მპირდება. ხო გემოწონე, ხო ჯერ იჭირიმე. თუ გინდათ აი ემ წუთში ეხლივე ეხლა ხო მაგას რაღაც იჭირიმე. მერე რა? არა ბატონო. ისა მზითესაც ხომ აძლევთ არა? ხო გენაცვალე რამდენჯერ უნდა გითხრა 700 თუმანი, რთამი ალალი ფული აქ ბიძისაც დარჩა, ღმერთმა შეარგოს. მაშინ იცით რა ბატონო ელისაბედ? რა არის? მოდით, ამ 700 თუმნიდან 500 თუმანი მოგვეცით მზითვად, 200 თუმანი კი ჩემს. კიდე შენ ვალებშიც გავისტუმროთ, არა? მართლაც აბრძანეთ ბატონო. როგორი ჭკვიანები. ისე 700 თუმანი არ არის? 500 თუმანი მოგვეცით მზითვად და 200 თუმანი კი ჩემს ვალებში. აბა ეგ რა გამაგონე, შვილო? ეგ რა გამაგონე? ბატონო ელისაბედ. ეგ რა გამაგონე? 700 თუმანი არ აბა მაგას როგორ ავიდარ? ჩემი ქალის ფულს როგორ უნდა შევეხო? ბატონო ელისაბედ. არა, არა. ჩემი ქალის ფულს როგორ უნდა შევეხო მითხარი? ჰა? ეგა უსინდისობა არ იქნება საკუთარ შვილს რომ 200 თუმანი წავართო? ბატონო ელისაბედ, გინდათ 500 თუმანი მოგვეცით. თუ გინდათ მარტო 200 თუმანი მოგვეცით, მეტი არა გვინდა. არა, გენაცვალე თქვენ არ დამეხოცნე და თათუა არ წამიწყდეს მე ეგ არა მქნა. ეგ როგორ გამაგონე ბიჭო? აბა ერთ რამეზე მიპასუხე, ყმაწვილედი ხარ და მარტო ჯამაგირზე როგორ უნდა იცხოვროთ, ჰა? აბა მითხარი. ო, ე? კარგი, მართლა მიბრძანდებით ბატონო ელისაბედ. მაგრამ იცით რა, ნება მოგვეცით. ჯვარი დავიწეროთ. თქვენი ლოცვა კურთხევა გვინდა. ღმერთმა გაკურთხოთ, შვილო, ღმერთმა გაკურთხოთ, მაგრამ ქორწილზე თანახმა არა ვარ, სანამ ვალებს არ გადაიღებ. მოდი ამისთანა გისცა და უგნურ დედაკაცს ელაპარაკე. ბატონო ელისაბედ, მართალი ბრძანდებით. არა, მართალი ბრძანდებით მეთქი, უნდა მოვითმინოთ. ხო. მაგრამ ერთი მოწყალება მაინც გვიყავით. რა? მოვიდე ხანდის ხან თქვენთან მაშინ ვნახო ხოლმე. ხანდის ხან. უიმე მომიკვდეს თავი. ბატონო ელისაბედ. ეგ რა თქვი ბიჭო? რა ვთქვი ბატონო ელისაბედ? ხანდის ხან მეთქი. უიმე ეგ რა თქვი? ხანდის ხან არ შეიძლება მაშინ. ხუმრობა არ ვარ გა მეორედ აღარ წამოხდეს. ხანდის ხან მეთქი. აბა მაგას როგორ ავიქრო? გასათხოვ აქაზე ქვეყანა ვალაპარაკო. რაც უნდა ალაპარაკო ბატონო. სახელი გაუტეხო. რაც უნდა გაუტყდეს სახელი. მაშინ იყოს ხომ მე მპირდებით არა? ხომ აძლევთ არა? ქორწილამდე რომ ვიარო როგორც დანიშნულმა საქმე. მე ამაში ცუდს ვერაფერს. არა. რა უნდა თქოს მეზობლებმა? შვილო, ბატონო მამის შენის მზას მეორეჯერ აღარ წამოგთქეს, განათლებული კაცი ხარ. პატარა ხო არა ხარ? არ იცი რომ ბოროტი ენა ყოველთვის მოსწონს მიზეზს ლაპარაკისასა. არ იცი რა? შვილო, სერგო, სერგო, სეროჟ. აჯა. აი წინე გენაცვალე ცოტა ცოტა. მე არა, ამათ ზარბაზანის რო კრა, მაინც ვერაფერს ვერ გააწყობ. მე გადაიხადე, მალე რა ჯადაღით გადავიხადო, ჯიბეში გროში არა მაქვს. ამ მიზეზით მეც ამ ტანჯვას თავის კანსაც აუბედურებს. სერგო, სერგო, რა ქენი? რა ქენი მეთქი? გოფაკები. ვის ლანძღავ აგრე მშვენივრად? მამაჩემს და დედათქვენს თუ უკაცრავად არ ვიქნებ. დედაჩემსა? არა, დედაშენსა. დედაჩემსა მეთქი. ბრძღვენოდეს მაგ ძმისთვის. არ ვიცი რეებს ვამბობ. სულ ყველაფერი შენი სიყვარულისთვის მომდის. არა მგონია. ლანძღვა რა სიყვარულია? რაც მემიბა დედაჩემის ლანძღვა? მაშინკო შენ მაინც მომისმინე. დედაშენმა აქ მე სიტყვები მითხრა. მიკვირს ჭკუა კი როგორ გაშემჩა, როგორ გაშემჩა. რა გითხრა იმისადმი რომ გასაგიჟებელი მე ის როგორ გამაგიჟებდა, მაგრამ. გამაგიჟებდა, მაგრამ მაინც ლანძღვა არ უნდა გეკადრებინა. მოღვაწებული ადამიანისთვის და თანაც იმის ძედისთვის, აი ვისაც თქვენ ეგრე რიგად ეტყვით, თუ არა სრულად. მაშინ გო, სული გო, ღო. სხვა იმას, ჩემ მოთიზე მიამტვრევდა შენი მოწონებული. მიამტვრევდა, ო, მიამტვრევდა. დედაჩემს მიამტვრევდა. დედაშენს მიამტვრევდა. მიამტვრე, რაც გინდა ის. ეს რებს უროშამ შენთან, მაშიკო. მაშიკო. მე რო აქ არ ვიყო, არა სადაცა ვარ. ვიტირებდი. რა და რა იტირებდი? ნენა ვტირი, ნენა ვტირი. აი აი ღო ღო მე ვტირი, რაც გინდა იზგენი. შენ მაინც რა გატირებს, მე მარტო მე ვიტირო. მე მაინც გატენებამდე საწერი მაქვს და სულ ვიტირებ და ვიტირებ. რა და რა იტირებ? იტირებ და ვიტირებ. თავი გეტკი. კარგი და თავი მეტკი, კი არა ჩათაბა ჩემ თავს და თავი დაგისივდება. დამისივდება და დამისივდება. მინდა მივიწყებ სიცილს, დავიწყებ და დავიწყო სიცილი, მერე მე რა. რა. კარგი, დაწმარდი. კარგი. დაწმარდი. მაშიკო. არ იქნება თუ არ ვიტირე. თუ გიყვარულ. კიდევ იმიტომ რომ მიყვარხარ რა. ოღონდ ნუ იტირე. სერგო. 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 რამ უი მომეკუდეს თავი. უმეკუდეს თავი, ეს რა ამბავია? ეს რა ამბავია შევსიძულო, შევუღამუსო გოგო, ეს რა ამბავს შემასწარ გოგო, აქ უცხო კაცი კისერზე დედიკო, ღმერთო, აქ სად გამოსულხარ საფეკლო ჩარაზე? ეხლა რას იფიქრებენ რომ გავაზრდე? ბატონო ელისაბედ, ბატონო ელისაბედ. შენ გაჩუნდი, შენი დროც მოვა. გოგო, აქ რამ გამოგიყვანა მიპასუხე, გოგო, მიპასუხე. მიპასუხე გოგო. აქ რამ გამოგიყვანა? ვაი. გაჩუნდი. ვაი, მესულელსაც მეგონა, მეზობლიანსაც გადავიდა მეთქი კაბის ზომისათვის ეს კი თურმე ვის ეზომება? ბატონო ელისაბედ, რა დაწმარდი. მაშინ რა მოგივიდებ? უნებურად ხო? ღმერთო, ეს რას მეუნება? მე მასხება კიდევაც. ვერ ახედავ შენი დასაბმებული ძალებითა რომ ჯერ კიდევ ბატონო ელისაბედ, ბატონო ელისაბედ, შენ გაჩუნდი, შენ მიპასუხე, მიპასუხე, შენ გაჩუნდი, შენ გაჩუნდი, შენ გაჩუნდი, შენ მიპასუხე, შენ გაჩუნდი. რამ გამოგიყვანა გოგო? მიპასუხე, მიპასუხე, შენ გაჩუნდი, შენ მიპასუხე. ვაი, არ გრცხვენიან გოგო რო კისერზე ჩამოკიდებიხარ ამასა. ჩინოვნიკს თუ ღლებავთ რომ იცოდე. გატრუნე სული შეპირშო. შენ გეკითხები გოგო მიპასუხე. წადი გოგო სახლში. წადი სახლში. წადი სახლში. კარგი. წადი, შედი სახლში. შედი შინა. შედი შინა, აი, მაშო. შედი სახლში, შედი სახლში, შედი სახლში, შედი სახლში, შედი სახლში, შედი სახლში. წადი და მოდი აქ. მობრძანდი აქ. ეხლა ჩვენ მოვილაპარაკოთ. ბატონო ელისაბედ. შუმად! არ გრცხვენია? სულ. ქალს როგორ მიბირიყვებდი? სულ, ბატონო ელისაბედ. თავისი საქმე დავიწყე მინებოვა ნობაც. შეარცხვინე ყელი გამოსჭერი. ეს იყო ჩემი სიყვარულის სამაგიერო? სულ, სულ, ხმა, სულ, ხმას მოიღებ. მე შენ კარგი კაცი მეგონე პატიოსანი. მიყარა და ჩემ ქალს მე ვცემ მეთქი. ბატონო ელისაბედ, სულ. გამაუპატიურე მოხუცებული. გაჩუნდი. დამკალი, დამკალი. გაჩუნდი, ჩემ ბებერო, ბებერო, ბებერო. აი. ვაიმე, ბატონო ელისაბედ, ბატონო ელისაბედ, დავბრძანეთ. ეს რა მითხრა? დავბრძანეთ, დავბრძანეთ. ბატონო ბატონო ელისაბედ. ო, კარგია, ბატონო ელისაბედ, ბატონო ელისაბედ. რა გინდათ ეხლა? წვრილმანი ანგარიშების გულისათვის ვუმპავთ კაცსა. გინდათ განაშოროთ საყვარელ კაცსა. ეხლა კიდევ იმას აღვედით მაგას კისერზე რაც ჩამოიკიდეო. როდესაც შენ თვითონ მიაღწევინე აქ ნობამდე ქალსა. რა გინდათ? გაგინდე თავს, გაგინდე ვეცადე! ამბავია! რა ყალმაყალია? ვიმე პარუსებ! პარუსებ მიშენ რამე ეხლა ერთი იწამე და გაჩქარე შენი შვილი სულის მაღალი რამისა წემოს გააფსე. ღირსი კი ხარ მე და ჩემმა ღმერთმა. ახარ ეხლა არ იცი რომ ქალსა პატივი მოუხდება. და ქალი კი არა ბაიყუშია. რათა შვილო, რაც არის ბაიყუში? ახლა ამდენი წუწუწობაც არ ვარ გაჯერ ესეთი, იმიტომ რომ შპოტი იცის, მეორე წაამისტანა დავიდარაბა შეიძლება ჯიგარი გაგიფუჭოს და მესამე და ბრაზია კაცა შენ ხო იცი რომ მე ვირის საბანოში ვირის საბანო რა არის? როგორ? არ იცი ვირის საბანო რა არის? ვირის საბანო ესა ნაობახტია შვილო, ნაობახტი. უკაცრავთ, მე ვერავინ ვერ ჩამსწამს. მე ხელმწიფი ჩინოვნიკი გახლავართ. ეხლა თუ დავიდარაბას თავს არ დაანებებ, ხელმწიფის ჩინოვნიკი კი არა, პოლკოვნიკი რო იყო მაინც ჩაგსმენ. გესმის? რომ გაგეგონა, დიახ, მაგრამ თუ თავისიანად იქნები, თავაზიანად, მაშინ ხალხი დაგიძახებს, ვაში ბლაღაროდიე, პროშუ პოკორნო, მაშ რო გაგეგონა რები მითხრა. აი მე, რები, აი მე პარუსებ. რები, რები. რა პირიკა მლანძღავდა. ეხლა შენ წყალბად არ ამებრიებ რო უთხარი, ესეც კაცია მართლა, ვირის თავი ხო არა კაცო. ხო. მევე მავტყუნებ. აბა კითხე რა უქენა მაგას ჩემ ქალსა რა. რა უქენი? რა უქენი? აი ეს სერგო ჩემ. რა უქენი? რა უქენი მამა? რა უქენი არაფერი, არაფერი. როგორ? აი რა არაფერს არ მეუბნება. მამა რა თქმე? რა რას ვლაპარაკობ? მე ჩხუბის და ჩხუბის არა იმისი ძალაობის თავი არა მაქვს. შენ ხო იცი რომ არ მიყვარს. კარგი მამა, კარგი. მე მოგახსენებ რაშიც იყო საქმე. ეგ ხანში შესული იმაზე დგა და ერია რომ მე მაგის ქალს ხელზედ ვაკვეცი. ხო. მეტი არაფერი? ვაი, ეხლა ვითომ რაო კაცო, ხელზე უკოცნია. რა უყოთ მერე? მერე შენ ხო იცი რომ მაშინ კორა სერგო, აი თითქმის დანიშნულები არიან რა. აი, იყვნენ. მერე? ეხლა კი მშვიდობითა. რათა რა? აი ეხლა შენ მაშინ უნდა თეთრ რომ მიიღოს. აღარ მივცემ ჩემ ქალსა. ვითომ რატომაო კაცო? ე ჩემი შვილი ძალიან კარგი ახალგაზრდა და ეხლა რა უყოთ რომ ცოტა თავში ტეპელები აქვს. არა უშავ, მე კაცი გახდება დაღვინდება. შენ ხო მერე ხო ვიცი ელისაბედჯანო, მაშიკოს რა სერგო უყვარს, სერგოსაც მაშიკო უყვარს. მერე მოდი, მე მოდი, შფოთს ნუ ატეხამ, გესმის? აყალ-მაყალს ნუ ატეხამ მაგის გულისათვის და გესმის თუ არა? ხო, ხო, აი ბრძანე, ჰა, ბრძანე. აღარ ავჯავრობ, ჰა. მოდი რაღა ეხლა, აი შენ ხო ხედავ რომ აი სერგოს გულის მე ბოდიშიც მამიხდია გესმის? მოდი დავნიშნოთ და დავაქორწინოთ რაღა ეს სერგოა და ისა მაშიკო, ჰა? აგ. არა. შენც ეხლა რა სტრაჟნიკი დამდგარ ხა, მიდი რაღა ხმა ამაიღე. შენ რაღაც იტყვის, მიდი. მაპატიეთ ბატონო ელისაბედ. აჰა. ურიგოდ მოიქეც, მაგრამ გეფიცები ყველას მიზეზი ჩემი სიყვარული იყო. ვიცი, მერაც ვიცი, ყველაფერი სიყვარული იყო. ვიცი. კარგი, მიპატიებია, მაგრამ მეორედ აღარ გაბედო იცოდე. ეხლა შენ ეს ვის შენა, მოდი ეგ. მოდი მოდი. ეხლა შენ წადი გესმის, მე მოველაპარაკები ჩვენ ელისაბედასთან. წადი, წადი, სად გებრძანები და სად გებრძანება? აი ისე რა სად გავუშვი, სად გავუშვი და? ელისაბედჯან, მე ეხლა ეგ მე თვითონ გავუშვი, გესმის რომ მე და შენ ერთად მოვილაპარაკოთ, გესმის? მოვილაპარაკოთ, მაშ? რა უნდა? ხო. ეხლა მაიცა საიდან დავუწყო ეხლა? ელისაბედჯან, აბა ერთი ძველებურად თვალები მოპრუწე რა. ქა, ოი, მეხი კი დაგაყარე. აბა რა დროს მაგის თამაშა არის ეხლა, ქა, მოგაგონდა? მაშ რომ მაგონდება რა ელისაბედჯან, სულ ელეთ-მელეთი მამდიოდა რა, შენ რო თვალებს მიპრუწავდი ხოლმე. ახ, აი სულ კი იმ შენი სულ აძაღლებული მამის შენი კრიჟანგი მამის შენი ბრალია, სულ იმის სული აძაღლდება. სულიც თან მიაყოლე იცოდე. მაიცა, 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 ეხლა, მაიცა, შენ თუ მოუშვებ, კაცი ხო ვეღარ გაგაჩერებს, მაიცა, ხო ვეღარ მოკეტამს, მაიცა, გაჩერდი. არა უშა, ნუ ბრაზდები, ელისაბედჯან, ეხლა ხო ხედავ რა მოდოლა შვილები წამოგვესწნენ, რა მოდოლა შვილები. დავბედი, დავბედი. არა, მაშ, ელისაბედჯან, ძალიან დაბერდი, შენა. მინა თქვა რომ ცხოვრების გზა დიდია. საცალფეხო ერთი ბეჭვის ხიდია. ჩვენი ბედიც ამ ბედზე და კიდია. დღეები კი როგორ ჩქარა მიდია. შენც ხომ იცი სიყვარული რა არის საბედოჯან, შენ ჩემზე და მე შენზე და დამწვარი. როგორც წინათ ეხლა აღარ ვარ გიხარ. ეხ რას იზამ 200 წლის ყვავი ხარ. აი ელისაბედჯან, მაიცა, მოდი. აჰა, აქა ვარ, რა, აქა ვარ. გული მქონდა როგორც კაჟი სტამბულის, მეც ვიცოდი ბაიათები. გაბმული. ქალის ეშყი აბა ჩემთან რა იყო? ეს ოხერი წლებმა ყველა წაიღო. ვახ როგორი ახალგაზრდა ვიყავი, ქალებისგან მუდამ გავურიყავი.. არასოდეს მიცხოვრია გლეხურად. ფული მქონდა თავზე ქუდი მეხურად. მოდი, მოდი. აი, მოდი. მინდა თქვა რომ ცხოვრების გზა დიდია, საცალფეხო ერთი ბეწვის ხიდია. მოდი, მოდი ელისაბედე, მოდი, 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 რაღაცა უნდა გითხრა, რაღაცა უნდა გითხრა, გესმის შენ რა? მოდი, რაც იქნება, იქნება ელისაბედჯან, ეს ჩვენი შვილებით გავაქორწინოთ რა, ჰა? მე გენაცვალე მზადა ვარ და თანახმაც ვარ. ძალიან კარგია, მაგრამ რა? მაგრამ აი ხო იცი მიზეზი? რა? ჩემი შვილის ვალები? გადაიხდის ელისაბედჯან, გადაიხდის. როდის, როდის? აი ქორწილის უკან რა, ქორწილის უკან. ხო, მაშ, ხო. ეხ, მაგაზე კი რა მოგახსენო პავლოსებ. რატო? მე ერთხელ ვთქვი და გავათავე გენაცვალე რომ მე იმ ქორწილს ისე არა ვიქ, სანამ შენი შვილი ვალებს არ გადაიხდის. აჰა. რა გიჭირს რომ გადაუხადო, ჰა? დაგაქცევს 200 თუმანი, ჰა? 200 თუმანი? რა იოლად ლაპარაკობ 200 თუმანი? არა, შინიდან მოდიხარ ეგრე იაფი? აა, რა დამციმე, ჰა? არა, არა, ჩემი სიყრმე მოკვდეს თუ დაგქცინოდე. რას აბრძანებ? აბა შენ უნდა ქონება მქონდეს და მე სირცვილისგან ხო დავიწვებოდი, ა? აა, პარუნოსებ, როდის დათვალე ჩემი ქონება? არა, არ დამithვლია, მაგრამ ხო ვიცი რომ იქ ბევრი გაქვს ჩალაგებული იქ. სადა მაქვს ჩალაგებული? მუტაკებში, მუტაკებში, მუტაკებში. აბა მიდი, ამოგოქე, ამოგოქე იქ რა. აი შენ რო შინა რა. ხო, რა. გაჭედილი ზანდუკები რო არ გიწვია რა. აი სხვაც ისე თუ მგონია. რაო? ზანდუკებიო, ზანდუკებიო. ვინ უთხრა მოხერს ამასა? ვიღაცას ულაყბია, გესმის ვიღაცას? ალბათ ჩემ გოგოს თუ წამოსცდა, არა, ხალვე დავითხო, თორე რას მონიკებს ამას? აი ეგერია. აი ისთვის გინდა რო აქ. შენა, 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 შენ ვიღას უნახავ, ვიღას უნახავ. მაკუდები და ყველაფერი ახრა და მამა გიჩხუნება, შენ რაღა ცაში აბერდები, აი ცასა. იმ ხუთებსაც გაგიღებენ. ვისა? არა, მიდი, აი ეგ გაგიტყდა ქოქი. პარუნოსები ცოტა საეშმაკოდ მოიხდი საქმე. აი ეშმაკემა წაგიღოს კაი დედაკაცი შენ ახლა. წადი, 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 იმ შენ ფულებს მიუსყუპდი და დათვალე, არავინ მოგვპაროს, არავინ მოგვპაროს. უშენი სული არ დამღდა. რაც იყავი ის დარჩი რა, რაც იყავი. მე გადაყავე, მე. უშენ, იცი რას გეტყვი, მე ვერ წუწუს. ეხი კი დაგაყარო შენ მაგ თავზე. ქა, მაგან რა იცოდა ჩემი ქონება, ჰა? ვაიმე, აი რა ცუდ გუნებაზე დამაყენა ამ ოხერმა ქოფაკმა რები მითხრა, ვერ ახედავ რები. წავიდი ერთი პიტნის კაპლი მაინც დავლიო. აი გაგიტყდა. ახ, ამ სახლში გაძლება აღარ შეიძლება რა. ნუ აგროვებ ფულს და ოქროს, ოფლსაგვარი და ოხრა. მოვა მიქელ გაბრიელი და დაგრჩება ოხრა. მადლი ქენი სხვას მიეცი, თუ ჯიბეში ფული ჭყავის, წუთი სოფლის სტუმარი ხარ, შენზე დიდხანს ოცხლობს ყვავი. დარარარარარარა, დარადირადარარა, დარადირადარარა, დარარარა. ობი ფულსაც ეკიდება და განგება დაგსჯის, თუ დროზე არ დამღერე, რაც გაქვს დასახარჯი, ეს ცხოვრება კიბე არის, ზოგი ადის, ზოგი ჩადის, ძმა ბიჭებში დროს ტარება, წამალია გულის დარდის. დარადირადარარა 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 დარადირერა. გაუმარჯოს. გაგიმარჯოს. შენ და რას აკეთებს? დამჯდარა და ტირის. დედა ჩემი დამდგარა და ილანძღება, ესე რომ მოვსვა აქედან. წავიდეთ ბაღში. წავედი. არა. მთავარ მოთხოვა. რა ტანჯები? რატომ სხვებიც არ არიან მოწყენილი და არ იტანჯებიან? მაშინ ესეა. მოდი სხვებსაც მონაწილეს გავხდი ჩემი მწუხარებისა. პარბოსე პარბოსე რა ამბავია? ვინ არის? ვაი პარბოსე რა ამბავია? რა ამბავია? ვაი ვაი პარბოსე შენა ხარ შენ ჭკუის კოლოფო შენა. ა კიდევ მოხვედე მამა მასხარაო? ა? ვაი არ გებრალებით პარბოსე რა იყო? რა დაგემართა ბიჭო, რა დაგემართა? ა? ვაი ვაი ჩემი საბრალო მაშიკო. რა მაშიკო? რა მაშიკო? ვაი პარბოსე რა იყო? რა? ა? მოგვიკვდა პარბოსე უცებად მოგვიკვდა პარბოსე. ახ, პარბოსე, პარბოსე. ჰა, გამაგდი. ვაი ვაი ჰა! მაიცა. მანდა მოკლეს ეს უპატრონო. პარბოსე. გასიდე. აი აი ეგრე რა, კაცო რა მოგივიდა. ვაი რა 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 ვაი მაშიკო რა მაშიკო. რა მაშიკო რა მაშიკო რა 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 დაემართა მაშიკოს. მოგვიკვდა პარბოსე. ვაიმე ვაიმე ვაი ჩემ ჩაძაღლებასა ვაი ჩემ ჩაძაღლებასა ვაი შენ ჩაძაღლებასა მაშიკო მაგვიდა ვაი ჩემ ჩაძაღლებასა ეს რა ამბავია ეს რა ამბავია ეს რა რა ამბავია პარო არა მივიდე ვის დაუტოვები აქ, ღია ვის დაუტოვებ, ბიჭო? გაგიხმეს თავი შენას. სადა? აპოლო. აპოლო, რა გინდა მან რა გინდა ბიჭო? ბიჭო! ესეც შევაფუძნო. აბა უყურე შენ რა. აპოლო! მოდი აქ. რა იყო რა, მოდი აქ. მოშედი მაქაურობას. ვაი დედაჯან. რა იყო რა, რა იყო? დედაჯან არ გეცოდება. ვინა? სერგო. რა იყო ბიჭო, რა სერგო დედაჯან. ის მოვიდა რაც ცხონებულ მამაჩემსა. უიმე! უიმე მეკუდეს თავი! უიმე მეკუდეს თავი! ვაიმე, სად არის მაშინ? ვაი ვაი სად არის მაშინ? ვაი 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 სერგო ვაიმე, ვაი მაგ უბედურსა! მიცით ეხლა და თავი ქვას ურახუნეთ. აი ეხლა კი წავალ სასეირნოდ. ბაზარში ვეღარ ვჭირდები და ისე უნდა წავიდე თორე მე რა ვქნა? აა აი აი იშლე ტერას შეგირაცოლე ეს რა მელათება კაცო? ვაიმე ვაიმე ვაიმე. ეს რა ამბავია? ეს რა იყო? ეს რა იყო ჩემ თავსა? ეს ა? კიდევ წავიდა, ა? ვაი, ვაი, შენ რა ვაი, მიშველე, მე შენ შენ ბავშვი, იქიდა, ბავშვი, ვინა ხარ შენ თუნძ შენ და იქით წადი, ბავშვი, რა გინდა ჩემგან? წადი იქით, წადი იქით, წადი, წადი, წადი. წადი. ვა, გაქრა, ეს რა მოხდა? ერთო შეგდი შენ. ეს რა მიმართება? წავიდე ცოტაში, არა? ცოტაში, არა, გავიგე. ვაიმე! ღმერთო, წადი იქითა, წადი ბიჭო იქითა. ვაიმე, ღმერთო, ვაიმე ღმერთო, რა დაგიშავე? აი, გაქრა. რა დავაშავე ღმერთო? მიმეცა ის 200 თუმანი ქა? მიმეცა. ვაიმე რა გავქნა? ვაიმე რა გავქნა? ვაიმე ღმერთო. მთელი ბაზარი შემოვიარე. იქნება გული გადავაყოლო მეკეთებ, მაგრამ არ იქნა და არა. არ იქნა. ეს ყმაწვილი ქალი სულ თვალწინ მიდგა. სულ თვალწინა. რა გოგო. მე რა გოგო იქ საცოდე. აფსოს რა გოგო იყო? ესეთი ამბავი ჩვენს ვაი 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 ვაი. აფსუს მაშიკო, აფსუს მაშიკო. რა გოგო ვიყავი, რა კორფა, რა კოხდა, რა ნორჩი, რა ანტიკა რამე იყავი. აფსუს, აფსუს, ეხ, აფსუს. ეხ. არა, ეს დედამისი ეხლა რა ფინდგუნებაზე იქნება? ვა, მაშ რა მოუვალ, საცოდავი დედამა ამისთანა გოგო დამარხოს. თავი ცოცხალი რაღაცურად. რა ვქნა სერგოსაც რა უყო კაცო? ორი დღეა სახლში არ მოსულა. ნეტავი სად არის კაცო? ნეტავი სად არის? ანუ კიდე ანუ რომ მოვიდეს კიდეც რა უთხრა კაცო როგორ შევატყობინო მაშიკოს სიკვდილი ჰა? ხო ისიც მამიკო და მერე რაღა მეშველება? რაღა მეშველება ეხ? არა არა ოხ ის სულ ძაღლი მიქელ გაბრიელი მოვა, მოგიფრინდება თავისი ინსტრუმენტებითა, ერთ მაგარ ალიყულსა კრამს, მოგერტყამს და მერე მშვიდობით. პრაშჩაი. ეს იყო რა სულ შენი ცხოვრება. ეხ, მაშ ეს ცხოვრება, ჰა? არა ეს რა უყო? ეს საქმეა? აჰა. ეს მაშ ეს სად მიდივარ კაცო, იქ რა მინდა კაცო? რა მინდა? არა, იქ ეს რა მემართება? ეს რა მოხდა? ეს რა? არა კაცო, აქ სად მიდივარ კაცო? ე ეს რა? ვა. პირდაპირ თავგზა დამებანა რა. გოგოს გამოსა. ვახ! ეს რა ბრიაბურა მიმართება კაცო? ვეღარ შავსულა ჩემ სახლში. გინახავს ამისთან ამბავი? აფსუს, აფსუს მაშიკო, აფსუს. რა გოგო? რა საცოდავი? ეს რა ეს რა დაემართა? ამ საცოდავს ამასა. ეს რა დაემართა? ეს რა დაემართა? აი მე ჩემ მაშინ. წადი გენაცვალე. დედი დაარსა წადი შვილო. აგე ბიჭი გაგყვება შენი ჭირიმე ბიჭო. დედას წადი აქ მირჩენია, შენთან დავრჩები. შენ ტოლებში წადი გენაცვალე, ბაღში დრო გაატარე, შენი ჭირიმოს დედა. ბიჭო, მოდი გენაცვალე. ადამიანი არ წავალ იქ, არ წავალ, არ წავალ. რატო არ წახვალ გენაცვალე? რატო არ წახვალ? წადი შენი ჭირიმე, წადი. ბიჭო, აბა თუ გაიგოს. აგე რა მოდი აქ. წადი, მაშინ, წადი გენაცვალე. გეუბნები არ წამოვალ იქ, რა გინდა, რას გადამეკიდე? რა გაყოლებს ამ შუაღამისას? არა, ამ შუაღამისას რა წასვლა გეტყვი. რა, გეტყვი რათა გზავი. მოდი აქ. მაშ. რა გინდა ჩემგან უთხარი რა, რა. მოდი, აი გითხრა რათა გზანი გენაცვალე შენ. აბა ყური დამიგდე? აბა დამიგდე. წყარად დამიგდე ყური შენი ჭირიმე შენი. აი ამ დღეებში შვილო სახლები უნდა მოვართვე. ხო, მერე იქა ვინმეებიც უნდა დავპატიჟო ლოტოზე და შენ შენ ტოლებსაც დაგიპატიჟებ გენაცვალო. ოი დედა. არ მინდა ეგ შენი. კარგი, დაირა. გოგო, შენ რომ გადაიკიდები ადამიანს. ცოტა ხარ ამდენი ხარ. რა იყო ბატონო? წახრი გოგოსა. ჩქარა, აიღე. წოდი შენი ჭირიმე შენი. აჰა. დაიშვე. წოდი ჩემო თვალი. ხო, კარგია, მივდივარ, მივდივარ, ხო. ხო, წადი, ჭკვიანად იყავ. გაიქ. წავალ და საერთოდ აღ რასაშვრები ხამია. წადი შენი ჭირიმე შენი, წადი. წადი გენაცვალე, წადი, აბა. ხო, წავალ და აღარ მოვალ, ხო. შენი ჭირიმე შენი, წადი გენაცვალე შენა, წადი. საცოდავი, ვაიმე. ის კი არ იცის რად გავგზანე სხვაგანა. ვაიმე, ის კი არ იცის. არა, ეგრე ჯობიან. იქ იყოს, სანამ საწყალს ერგუას დამარხამენ. მერე სხვა სახლს ვიქირაებ და მერე გავუმჟღავნებ მაშიკოს. მერე ვაიმე, საცოდავის ერგოა. ვინ მაიფიქრებდა ქა, ვინ მაიფიქრებდა. ვინ მაიფიქრებდა. ვაიმე. ისევ ბაზრისაკენ ჩავივლი. იქნება ვინმე ნაცნობი ვნახო და გული გავიცდო. ეხ. სახლში ვეღარა ვჩერდები. წარე მაგრამ ისნე გლანდება. ეს სად მივიდივარ კაცო? ცოტა დავიბენი რა. წეღანა მინდოდა ცოტა წამეძინა. თვალებიც მოვღუჭე უცბად ის საცოდავი მაშიკო მამებლანდა. მაშ კიდევ რები მითხრა. ისაო რები მელაპარაკა. მაგონდება ხო? ისაო ეს შენაო ჩემ სიკვდილშიო სულ არ გირევიაო ხელიო დამნაშავე არისო მხოლოდ ჩემი სულ წაწმენდილიო ისა კრიჟაკი დედაჩემიო. მაშ რო ცოტა ფული გემეტებინა, მაშინო აღარ ასე ადრე არ მოვკვდებოდიო. მაშ ასეთი ამბავი მითხრა. რა ვქნა? აი უბედური დედა გარეთ გამობრძანებულა. ალბათ სატირლათა. თორე ნარტოკო ოთახში მკვდართა რა გააჩერებს? გული უნდა თუ არა მის გაძლებას. ეხ მე რომ ამ დღეში ვარ, ეგ რაღა იქნება. ეხ, საცოდავი, ეგ ჩაქოლვილი, ეგ ჩაქოლვილი. აი ქა, უბედური ოსეფა. აი, რო არც ატირის ნახე. მე ეხლა მაგისი გული გაქვავებული ვით იქნება აი მის თანაშვილის დამკარგავი. ეხლა მე მივალ რაღაცა მინდა უთხრა, მაგრამ რა უთხრა კაცო რო არ ვიცი რა უთხრა. ისევ ჯობია, ისევ ჯობია თავის ჩემთან სახლში შევაპარაკებით. აი მე ვეტყოდი რამესა, მაგრამ იქნა ვეტყოდი მე, მაგრამ რა ვქნა? რო შევაწუხო, ეგ უბედური, ეგ ბარულობს. როგორ გიკიდს? როგორ გიკიდები? ელისაბედ ჯანი, რა დავკარგეთ ეს? რა დავკარგეთ ელისაბედ ჩემ, რა დავკარგეთ? რა დავკარგეთ? ვაიმე, ვაიმე, ვაიმე. რაც უნდა ესე გმირ. ჩემთვის გაჭრილიყო იმ გოგოს საფლავი შენზედ მომეხარჯა ნეტავში ლაპლავი მე რჩია ამეღო შენი კუბოს ზომა. შენს კელებზე ჯობდა სუფრის თავში ჯდომა. ვაი ვაი ვაი. ვაი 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 ელისაბედ. უბედურო ოსე. ცრემლითა და გულობით თვალებს დაიოსე. არც ერთს არ ეღირსა ისე იყვნენ კედად. ღმერთმა სასიკვდილო როგორ გაიმეტა. ვაი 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 ეხლა სიზამასე ხდება, დრო მოდის და ყველა კვდება, რაც არ უნდა წრემლი ღვარო, მკვდარი ვეღარ გაცოცხლდება. ვაი ვაი ელისაბედ. უბედურო ოსე. ცრემლითა და გულობით თვალებს დაიოსე. ვახ მე ბედის წერავ შენთანა ვარ უბრად, გლოვის უბრად გვექცა საქორწინო სუფრა. ვაი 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 ეხლა სიზამასე ხდება, დრო მიდის და ყველა კვდება, რაც არ უნდა წრემლი ვარო, მკვდარი ვეღარ გაცოცხლდება. ვაი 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 მე ეს რა მოგვივიდა. ვაი მე ვაი მე რა მოგვივიდა. ვაი ელისაბედ ეს რა მოგვივიდა. უღარ ამკითხავ აყვარულოსე. იქნება მწუხარება მათ მოკლა. მაშ ეგრე რომ სურდობა ჯვარსაც გადავწევდი და ვალსაც მევე გადაუხდიდი. ხო რა ვიცოდი თუ ეგრე ადრე მოკვდებოდა თორე მეც გადაუხდიდი. მაშ ვინ ელისაბედის მზემა მეც ვინ მაიფიქრებდა პარუნოსე? აი თქვენ არა, როგორც მამას იმისი კეთილი გინდოდა. როგორ რა თქმა უნდა იმის კეთილი მინდოდა. იმის კეთილი მინდოდა. რა გაეწყობა აბა რა. მაშ რა გაეწყობა? რა გაეწყობა? რაო? რა გაეწყობა? ეს რა თქვა ქობაკ მამანა, რა გაეწყობა? იქნება კიდევაც უხარია რომ აქ ხალხს გადარჩა და გზიტევი სახლში დამრჩებაო. აა, ყრიჟანგობაო, რა ყოფილხარ შენ? ოხ, ელისაბედ ჯან, ელისაბედ ჯან, მე ამ მდგომარეობას ვერ ავიტანდი რა. იცი რას ვიზამდი? რას ვიზამდი იცი? რას იცი რა დავკარგეთ? რა კარგი რამე დავკარგეთ? ეს რა კარგი რამე დავკარგეთ, ელისაბედ ჯან, ეს რა კარგი რამე დავკარგეთ? კარგი რამე დავკარგეთ, კარგი რამე დავკარგეთ, ელისაბედ ჯან, ეს რა კარგი დავკარგეთ, ეს რა კარგი დავკარგეთ, კარგი რამე დავკარგეთ, ეს რა კარგი დავკარგეთ, ეს რა კარგი, ეს რა კარგი დავკარგეთ, ეს რა კარგი დავკარგეთ, ელისაბედ ჯან, ეს მშვიდობით, გული დაიწყნარე, გული. რა გაეწყობა, რა ვქნათ აბა? მშვიდობით. რა ვქნათო? უყურე ამ სუძაღს ამასა კაცო, მე ამისთვის გიჟობანასა ვთამაშობ, ეს მეუბნება რა ვქნათო? ვახ, კრიჟანგობა, ვახ, ძუნწობა, ეს რა ყოფილხარ, რა ყოფილხარ ეს? აჰა, ეს რა ვქნათო? არა, შეიძლება ეხლა იმდენი მსხვერპლი შენ არ იყო, მაგრამ იცოდე რომ შენი მიზეზით მოკვდა შენი ქალი, შენი მიზეზით. მაშ შენი მიზეზით. არა, მოდი ერთი. წავალ. უკანასკნელ სიტყვას მაინც ვეტყვი გამოვეთხოვები და არა, რა ვქნა, არ შემიძლიან კაცო. რა ვქნა, მკვდრებისა მეშინიან. რა უნდა უთხრა კაცო? არ შემიძლიან. არ შემიძლიან. მაშინ რა უნდა უთხრა? მე რა ვიცი, კაცი ვარ მე. რა უნდა უთხრა? მე რა ვიცი. როგორ არის ეს? თუმცა მე რა დანაშაული მაქვს? არა, რა დანაშაული მაქვს? არა, მე ეხლავე წავა და უკანასკნელ სიტყვას ვეტყვი. გამოემშვიდობები მაინც. მას გამოემშვიდობები. აი მე, ვა, მელადება თუ რა შესაძლე. ეს რა ამბავია ჩემ თავს და ეს რა ჭირს გადავეკიდე. ვაიმე, მიშველე. ვაიმე. ვაიმე. გოგო, რას გარბულ ხარ გოგო? არც დედიდა იყო შინა და არც ქალები. ყველანი ერთი კვირით სადღაც წასულიყვნენ. ვაიმე, ჰა? ისა რაღა ვქნა? მაშიკო, კარები არ ჩააკეტინო. მე ანან ავირბენ გენაცვალე და ეხლავე მოვალ. თქვენათ იყავი. აი მე რაღა ვქნა? სერგო. სერგო. სერგო! სადღაც წავიდა ღმერთო. დროც ვერცაც ვერ გავატარე. გულს მიხუთავს რაღაცა ლავისა გავგიჟდე. მაშიკო. სიყვარულო ძალსა შენსა, ვინ არს რომ მე არ მონებდეს. ნეტა ეხლა მაშიკო რა შაშველა. ჩემზე უფრო მეტად ასწუხს. არაფერი არ რჩა. ეს ვინ არის? რა გიჩი? ეხლა მე შენ გიჩვენებს. თუ ეშმაკსა. თუ ეშმაკსა. გამარჯობა. ბატონო ელისაბედ. ისე ვის არის მიშველეთ ხალხი. საღამო მშვიდობისა. აი, როგორ აბრძანდებით ბატონო ელისაბედ? ლაპარაკობს გამიშველეთ. ჯარ წმინდა. რა დაგამართეთ ბატონო ელისაბედ? ღმერთო, ვაიმე რაღა ვქნა ქალ ის რაღა ვქნა ეხლა. ვაიმე. აქ გონი საქმე საექიმოდ ყოფილა. შინ შეგიყვან ბატონო ელისაბედ, მე ვგზავნი. მე წავე, წავე. ვაი, ისე მაგარი. ღმერთო შენ ეს აღარ მისჭირინე. აი გენაცვალე, შვილო, რა თანდგარ ხარ, გენაცვალე, რა თანდგარ ხარ ბიჭო. ბატონო ელისაბედ, მე ჯერ არც კი დავწოვილო. ეს არის შინ მობრუნდი. შინ მობრუნდიო. რებს აბოდამს ეს. რით არის უკმაყოფილო? რით აღართ უკმაყოფილო ბატონო ელისაბედ? ყველაფრით კმაყოფილი ვარ შვილო. ყველაფრით კმაყოფილი ვარ გენაცვალე. ყველაფრით კმაყოფილი, როღონდ შენ ჩამომეცალე რა. დაიკარგე. დაიკარგე გენაცვალე, დაიკარგე. ბატონო ელისაბედ, გუშინ იმედი მომეცა. მეც დავიჯერ ეხლა თუ მე? ეხლა რა გენაცვალე? ეხლა ჩემი სიკვდილი გინდა შვილო. შემიბრალე გენაცვალე, შემიბრალე შვილო. ბატონო შემიბრალე გენაცვალე. მაშიკო. იმე, ოღონდ იმხელე რა ხო? ხელი რა ხო შვილო და შენ ვალებსაც მე გადავიხდი. მე გადავიხდი. ბატონო ელისაბედ. აი მე რა ხარ? აი მე შვილებო. მაგას არ ახუმრობ? არა, არა ხუმრობ. ღმერთს ხშირი სახელი სჭირი. აი მე შვილებო. ჩემო დედა. აი მე მაშიკო. ჩემო დედიკო. აი მე რა. ბატონო ელისაბედ. აი მე მაშიკო, მაშიკო, მაგას რაღაც ჩიჩილები და ბატონო ელისაბედ. მაშიკო, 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 მაშიკო. მაშიკო სართო უძახო. მაშიკო სართო უძახო. მე. რა თქვენ? მე შვილო, მე გენაცვალე. თუ გინდას დღესვე აი ეხლავე შვილო მზათა ვარ. რა ბატონო ელისაბედ? მზათა ვარ გენაცვალე. რა? შენი ვალები გადავიხადო. აა. მადლობ ბატონო ელისაბედ. ხო. აი მერე ხო თავისუფალ ამყოფ, ჰა? მერე. მაგას რაღაც ჩიჩინი უნდა ბატონო ელისაბედ. ხო, ჩვენ ამეთი ყველანი ბედნიერნი ვიქნებით, ჩემ მანგარიშს გაგიწმენთ. ღმერთო. ეგ რას თქვი? ეჯი სულ მისავა არ ანგარიშს გაგიწმენთ ბატონო ელისაბედ. ანგარიშს გამიწმენ შვილო. მაშინ რა გამოვესალმო წუთი სოფელს გენაცვალე. აი მე შვილებო. აი მე მაშიკო, აი მე. მაშიკო. ეძინება მამაცი გერეძველი ჩემ ოთახში. მივცეთ. უკანასკნელად ეს მე ვემზადები რა ის. ხო. მაშიკო. ცოტა ჩამამეცავ. ქა ნაბიჯს ის ვერ ავდგამ და. მივებრძანეთ ბატონო ელისაბედ. მიგვერც კია ჩემი მოშორება რაღაც გინდათ. აი მე რა მაქვს რა. აი მე დადგა ჩემი აღსასრულის დღეც. აი ეს არის ჩვენი ცხოვრება, ჰა? ეს არის აი მოდენა ყოფილი, აი. მე ამ დილით რა კარგად ვიყავი, რა კარგად ვიყავი. აი მე რა გაქვს. ეხლავე გენაცვალე შენ, ო შვილო შენი ჭირი. მოემზადეთ რა. მოემზადეთ. აი ცოტა. ცოტა ხო. არა, ეხლა ცოტა. აი უკანასკნელ. აი ეს ქალი ან გაგიჟდა, ან თავი რაღაცაზე დაუკრავს. კარგად გაჩხრიკე. მამთხვარ არ დგას. არა აღაჯან, აქ არავინ არა ჩანს. ძალიან კარგი. ძალიან კარგი. ეს ფეშანა. გულის მე ეხლა მივდივარ. შეიძლება ხვალამდე აღარ დავბრუნდე. თვალყური გეჭიროს სახლზე და არავის არ გაუღო იცოდე. კარები ვიდრე არ გაიგებ ვინ არის. გესმის შენ? კი აღაჯან. მოდი. დაკეტე. დაკეტე და გამაცილე. გესმის? აჰა. მიდი, მიდი. აჩა. ხო. მიდი, მიდი. მანდაც ნახე ხო არავინ არ არის. გესმის? დგას. ვინა? მაღალი კაცი. ჰა? რაო? მაღალიო? ის არის, ის არის, ის არის, მოდი, გამიღე. ის არის. მოიგე, აი, ის არის. რისა ეშინია ცოცხალი ადამიანის? თქვენ ახართ ბატონო. აღაჯან! სერგოა, სერგო! სერგო? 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 ვა! ვა! სერგო! ბაბა! შვილო, შენა ხარ? შენა ხარ? ვა! სადა ხარ ბიჭო? რა იცი რა? ჰა? უშენოდ კი რაღა მოვკვდი შვილო, კი რაღა მოვკვდი. რათა მამა, რა? მე თვითონ უყურე, მე თვითონ უყურე. ხა თუმცა შენ ხომ არაფერი არა იცი რა. არაფერი. არა, ხვალ შეიტყობ ყველაფერს. არა, რა, რა იყო მამა? შენი ჭირები? არა, არაფერი, სერგო. ავად ხომ არა ხარ? არა, არა, არა ვარ. მაგრამ ხვალ შეიტყობ ყველაფერს. გესმის? ეხლა შენა ვაჟკაცი ხარ, გესმის? მაგრად უნდა იყო. მერე ყოველ ჟამსა მზად უნდა იყვე. მამა, ის მაშ მამა, მაშინებ შენი ჭირი, მე მუხლები მეკეცე. არა, არა, შვილო. სიცხე გააქვს მამა. არა, პირიქით, მინდა გაგახარო რომ შენი ვალები მინდა გადაგიხადო, გესმის? მართლა? მას? არ ხურობ მაგას? არა, შვილო, არა ვხურობ, აი ეს 200 თუმანი, გესმის? მოვანებს მიეცი, გესმის და მეორედ აღარ მიხარო, გესმის? არა, მამა ხარ. მამების ბატონი ხარ, ხელმწიფე ხარ. მაინც ნუ ისრი ეგრე მაგარ სიტყვებს და. შენი ჭირი მამა. წავიდე. სხვა დროს გამოგადგება. წავიდე ეხლავე მაშიკოს ვახარო. მაიცა, სერგოჯან, მაშიკო არა, არა, მაშიკოს ვახარე. ასვენე, ეხლა ზინავს მაშიკოს. ხო და მერე გაუხარდე. ხო გადამიხადე. არ მოსეკოს გაუმარჯო. აა, გაუმარჯო. მოვიდა. რაშია საქმე, რატო არ ის ყველაფერი? ეს აი ეგ გეტყვის. ეგ გეტყვის ყველაფერს. რას მეტყვი? მიდი. ეს რაღაცა ხო იცი, დედაშენიც როგორ გარეული ვნახე. რაშია საქმე? თქვენს რა ამბავია? ჩვენს ამ? ხო. არაფერი. შენი და რასა იქ? მაშიკო, ალბათ ძინავს. ძინავსო. ისე ჩემმა მტერმა დაიძინოს, როგორც იმასაც ძინავს. შენ გესმის? მიდი რაღა უთხარი რა, უთხარ სულ ერთია ბოლოს ხო უნდა უთხრა? ხო უნდა უთხრა? ჰა? რა? ბარო მოსებ, რა უნდა უთხრა, მე თვითონ არაფერი არ ვიცი. მოდი ახლა, მოდი. მოდი მე გეტყვი. მოდი. მოდი. გესმის შენა? ისა შენ დასა. ჰა. რაღაც ამძიმებს. ამძიმებს? მაშინ აი ადგება ხოლმე და დადის. ხო. დადის? ო, ჩემი თვალით ვნახე რა, ჩემი თვალით. აი მე რა უყოთ ბარო მოსებ დადის რა. როგორ რა უყოთ? აი აქ იყო. აი აქ. გესმის? აი აქ იყო. აი აქ იდგა. აქ იდგა, გესმის? და მერე ნელ-ნელა წამოვიდა, გესმის? წამოვიდა ესე. მაშ ესე. მოდიოდა მაშ. ჩემი თვალით ვნახე რა. ვინა მამა, ვინა? ბარბოსე, მე რა ვქნა ხა ჩემი და არა ისეთი მზეთ ვნახავია რომ კაცმა თვალი ვერ გაუსწოროს იმის მოციმციმე და ბრწყინვალე სხივს არა. ეს სასონავი. დის სიყვარულს როგორ გაუგიჟებია. რა, დის სიყვარულს თავს მოვიკლა. აი, აი, მაშიკო, აღარ არის მაშიკო. ვაიმე! მოდი, აგება არა, აი და მოდი, თავი არა, მაშიკოს არა, მაშიკოს არა მინდა. ვაიმე რა? როგორ? რა მიჭირს, მაგრამ ავადმყოფა არა. ძალიან მომიწევს. მაშიკო. მოიცი? მე გავსწორდი ჩემს მოვალეებთან. მართლა? ხო, მამაჩემმა გადამიხადა. როგორ რა? გადამიხადა, ესე კი ძალიან კი შევაშირა აპოლონმაც. რას ამბობდი შენს დაზე და? მე რას ვამბობდი? მე ვამბობდი ძინავს მეთქი და მე მგონი ეს ყოველდღიური საჭიროებაა რა. წამოდი მამაჩემს. უი, არა, შემი მოდი, მოდი, მოდი. მამა! მამა! ერთი წუთით გამოდი გარეთ. არ შემიძლია. არ შეგიძლია, ჩვენა ვართ. ჩვენა ვართ აქ მარტო, ჩვენა. ხო, მე აპოლონი და მაშიკო. მაშიკო? ხო, მაშიკო. თქვენ ხო. ბატონო, გამობრძანეთ ჩვენთან. მობრძანეთ. მობრძანეთ. გაგიჟდა ალბათ. მოეხვიეთ თქვენს ქალს. მობრძანეთ. მოდი რა. ეხა ეს არის რა თქვენ ისა პაპატი ცოტა იქ დადექი ცოტა. ვაიმე ვაიმე ცოტა იქ დადექით რა. ცოტა მოშორებით. ხო, აი მე თქვენ ნამდვილად ისა მაშიკო ხართ? ცოცხალი? მე ესე აი ბარბოსე გადა ეხლა გამახსენდა. ეს მაშინ მე ხო ვიხუმრე რა ბარბოსე. ჩემს დას აზრათაც არ მოსვლია სიკვდილი. როგორ იხუმრე შენ? მე ვიხუმრე. შენ როგორ იხუმრე? კინა კაცი გამაგიჟე. შენ ოხერო შენ როგორ? მე შენ გიჩვენებ შეისა. აი მაშიკო. დედულა, მაშიკო. რა მოხდა? თავი რაც დამანებე გოგო. რა მოგივიდა? თავი რაც დამანებე გოგო. აპოლონ შენც აქ ხარ. აა აქა ვარ დედიჯან, აქა. ჩამიყვანეთ ეზოში. უკანასკნელად ჩამიყვანეთ ჰაერზე. როგორც უკანასკნელად? რა ამბობ მითხარი? ვაი. უკეთოდ ხომ არ ბრძანდები უკან? აპოლონ გენაცვალოთ. გენაცვალოთ დედა. ვაიმე გებარებოდეს მაშიკო. გავფრთხილდი შვილო. ჩემი სიკვდილის მერე შენს მეტი არა ვინახავ ვაი. ეგ რა სიტყვებს ლაპარაკობ დედა? ვაიმე. ნუ გეშინია. ნუ გეშინია დედიჯან. შენ რამე საწყენი ხო არ მიიფირე? არა. არა, მე უნდა წავიდე, უნდა წავიდე. არ უნოსე! ჭირი შენა და უხრო. აი შენა და. შენ შვილს რამდენი ვალი აქვს? ვითომ რათა კითხულობ? რათა? მე უნდა გადაუხადო. ვა, ვითომ რათაო? ა? ეგ მე ვიცი რათაც. შენ ოღონდ უარი არას თქვა, არ უნოსებ. იმიტომ რომ ჩემი უკანასკნელი ნება არის. როგორ თუ უკანასკნელი? რამე ხომ არ გემისესებათ რა ის ამბობ მითხარი? დედა! დედიკო, დედიკო შენი დედიკო. არა, ნამდვილად რამე საწყენი მიითვა. აპოლონ, ექიმთან გავაგზავნოთ. ბატონო ელისაბედ, ექიმთან გავაგზავნოთ. ვაიმე ეს აქ ყოფილა. ვაიმე. სერგო, სერგო შვილო, მიდი ექიმბაში მოუყვანე, იქნება როგორმე ჩაძაღლდეს. არა, მაგას რაც იტყვის, მამა. იქნება ჩაძაღლდეს. სერგო, ხო? ხო, სერგოა, სერგო. არ უნოსებ, ელაპარაკებით კიდეც, ა მაგას, ა? ცოცხალი არის თქვენი შვილი. არა, მკვდარი დადის. მარა იქნება, ცოცხალია, მარა არის. ვაიმე, მაშ მე ვინ მითხრა მოკვდაო? ვინ მითხრა მოკვდაო, ა? ჩემთან რა კიდე ბატონო? უშო ახარო შენ შენ ლოთო შენ ვიხუმრე ბატონო. უნდა მოკლა, უნდა მოკლა. ვიხუმრე ბიჭო! მე მოვკვდით ამან ვიხუმრეო, გამიშვილა. ბატონო ელისაბედ. ეხლა მაინც ხომ შემიძლია ვთქვა თქვენი შვილობა. რა, შვილო, რა? აი. ბატონო ოსება, ვალები გადაუხადა. 200 თუმანი. მამაჩემმა გადამიხადა. არ უნოსებ ამ გადაგიხადა, ა? მართლა გადაგიხადა. ეხლა. აუ, მართალია. დედი, ეხლა მაინც დაგლოცე. მაშინ გადასახდელი, არაფერი არ არის. დაგლოცე ბატონო, ეხლა მაინც დაგლოცე. დაგლოცე ბატონო. წამო მამაჯან. დაგლოცე მამა. მამა დაგლოცე. აგე, მაშიკო. დაგლოცე. დაგლოცე. როგორ არ აბა დალოცე, დალოცე, დალოცე. ღმერთი იყოს თქვენ თავზე და აპოლო, შენმა ხუმრობამ მე ბედს ამწია. ვამთლა? მაშ კაის ხუმრობა მომსვლი არა? იცი, რას გეტყვით? ეხლა წავიდეთ, არა უშავს. რაც მოხდა, მოხდა. წავიდეთ. ვახშამი მზად არის ალბათ. მზად არის, არ უნდა. და ერთი კარგი ძილიც გამოაცხოთ. წავიდეთ. წავიდეთ. აი. არა, რა მეჩქარებოდა კაცო ეხლა ეს შვილის ვალი რო გადავეხადე, ა? 200 თუმანი კაცო, 200 თუმანი, რომელი შარმეტოვი ვიყავ მე, რომელი შარმეტოვი რა გითხრა. სიმღერა როცა გული სიყვარულით ოხრავს, დანარჩენი ყველაფერი დარჩენილა ოხრა. სიყვარული სიყვარულობს, თუ მზითევიც კარგად მზითვობს, თუ ჯიბეშიც ფული ჭავის, გათხოვდება კვალ და კლავი. თორსა რიგი დიდია სიყვარულის ცეცხლი, გულში მუდამ მაისია გაჭიკჭიკი მერწყლის. სიყვარულით გულდამწვავი, ქვეყნად ვინ არ ყოფილა, მაგრამ საქმ რომ განასატრთოს, თხილის გული ამყოფილა. რიგი კიდია სიყვარულის ცეცხლი, გულში მუდამ მაისია გაჭიკჭიკი მერწყლის. ქვეყანაზე ოქროს ქრება, გული ცდება გაზრდის ვადა, ყველაფერი იყიდება. შეყვარებულ გულის გარდა.